Ქართული ღვინო იტალიაში ღვინის ეროვნულის აგენტოსა და ასოციაციის ქართული ღვინოს მხარდაჭერით ღვინის მწარმოებელი 20 კომპანია მერანოს ღვინის ფესტივალში მონაწილეობდა. 2022 წელს ქართული ქვევრი, როგორც UNESCO-ს არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, სწორედ მერანოში ამ ერთ-ერთი უძველესი ქალაქის ცენტრში დაიდგა. გივი კუჯავაგი ამბობთ. ქართული ღვინოს მსოფლიო მასშტაბით სულ უფრო მეტი ადამიანი აგემოვნებს. შესაბამისად იმატებს ქართული ღვინის პოპულარიზაციაც. ასე იყო იტალიაშიც. ფესტივალი, რომელმაც ქართულ ღვინოს კიდევ უფრო მეტი შესაძლებლობები მისცა. ვინც არ იცოდა ჩვენი ღვინის გემო, მან უკვე იცის, რომ საქართველო ნამდვილად ღვინის სამშობლოა. ქართული ღვინის მწარმოებელმა 20 კომპანიამ იტალიაში მერანოს ღვინის ფესტივალში მონაწილეობა მიიღო, რომელმაც მეღვინეები მთელი მსოფლიოდან შეკრიბა. ვაცნობთ ჩვენს ღვინოს ევროპულ მომხმარებელს და ძალიან საინტერესოა გავიგოთ თუ რა მოწონთ, როგორ იღებენ ქართულ ღვინოს და როგორც უკვე ვატყობთ, წლიდან წლამდე სულ უფრო და უფრო იზრდება ინტერესი და წელსაც ძალიან კმაყოფილები ვართ. ეს ღვინის რეგიონია და რამდენი საუკეთესო ღვინოა ჩვენს გარშემო, მაგრამ ქართული ღვინო თავისი უნიკალურობით გვინდა რომ იყოს გამორჩეული. ველოდებით რომ მოძებნოთ პარტნიორები, ვინც დაგვეხმარება ექსპორტში იტალიაში და ევროპის სხვა ქვეყნებში. 33 წლიანი ისტორიის მქონე მერანოს ღვინის ფესტივალზე წარმოდგენილი იყო სხვადასხვა დასახელების ქართული ღვინოები, მათ შორის ქვევრის ღვინო და საფერავის საერთაშორისო კონკურსში გამარჯვებული ღვინოები. დეგუსტაციას იტალიელი სომელიე გუიდო ინვერნიცი უძღვებოდა. ძალიან ამაღელვებელია ისეთი ღვინის დაგემოვნება, რომელსაც 8000 წლიანი დაყენების ისტორია აქვს. მთელ მსოფლიოში ყოველდღიურად უფრო და უფრო ცნობილი ხდება ქართული ღვინო. ეს სწორედ იმაზე მიგვანიშნებს, რომ ქართული ღვინო ხარისხიანია. საქართველოში ხდება ღვინის დაყენების როგორც ტრადიციული ძველი მეთოდები, ისე თანამედროვე მეთოდები. ბოლოს, როდესაც საქართველოში ვიმყოფებოდი, დავაგემოვნე რაჭალი ჩხუმის ალექსანდროული და მუჯურეთული ჯიშის ღვინოები. მე ახლაც მახსოვს მისი გემო. უცხოელი იმპორტიორებისა და ღვინის პროფესიონალებისთვის ჩატარდა ქართული ღვინის დეგუსტაცია. ღვინის ეროვნული სააგენტო მომავალშიც გააგრძელებს ისეთი ღონისძიებების ხარდაჭერას, რომელიც მცირე მარნების განვითარებას ხელშეუწყობს. ღვინის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან ფესტივალზე ქართული ღვინის მოწვევა ხას უსვამს, რომ ღვინის სამშობლო დაღიარებულ საქართველოში მეღვინეობა მუდმივად ვითარდება. ღონისძიებას ევროპის ღვინის მწარმოებლები, ექსპერტები და მეღვინეობის დარგის სპეციალისტები ესწრებოდნენ, რაც ქართული ღვინის ცნობადობას კიდევ უფრო გაზრდის. აქ თავს იყრიან მსოფლიო მასშტაბის ღვინის ექსპერტები, მყიდველები და ძალიან მნიშვნელოვანი გამოფენა არის იმისთვის, რომ მოხდეს ცნობადობის ამაღლება მთელი მსოფლიოს მასშტაბით. მერანოს ღვინის ფესტივალის ფარგლებში 2022 წელს ქართული ქვევრი, როგორც UNESCO-ს არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, იტალიის ამ ერთ-ერთი უძველესი ქალაქის ცენტრში დაიდგა.